Borjomis Central Historical Park-ში ტურისტების რაოდენობა შესამჩნევად შემცირდა. Საფხულის საკურორტო სეზონზე პარკს ძირითადად ებრაელები და პოლონელები სტუმრობდნენ, თუმცა ვიზიტორები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდანაც. მთლიანობაში პარკს წელს 9000-მდე ტურისტი ესტუმრა. توريستების რაოდენობა როგორც გითხარით ყოველ წელს მატულობს პროცენტული რაოდენობით. Ну ალბათ ასე 20% ყოველ წლიურად და შემოსავლების რაოდენობა მათ ჩარშანწოდან შედარებით 35% დაახლოებით. ანუ ფინანსურადაც და ფინანსურადაც პრივატაც გასულწელთან შედარებით 20-25%-ით მატება. მატება თუ არ ჩავთვლით იმას, რომ სეზონი მაინც და მაინც ისეთი როგორც კარგი სეზონი იყო, მაინც და მაინც არისო ტურისტების მხრივ და დამსვენებლების მხრივ. როგორც პარკში აცხადებენ, მთელი ზაფხულის განმავლობაში ყველა ატრაქციონი სრული დატვირთვით მუშაობდა. სიახლე იყო ის, რომ ბილეთები ბარათით გადახდის სისტემამ ჩაანაცვლა. პარკში შესვლა კვლავ ფასიანია, თუმცა უფასოა ადგილობრივებისათვის, 8 წლამდე ბავშვებისათვის და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ორი ლარიღის ბარათი, მაგრამ თუ ეს მარტო გართობის პარკი არ არის, ეს არის დასვენების პარკი და თუ მარტო დასვენებისთვის უნდა შემოსვლა, 50 თეთრი ღირს ბილეთი როგორც აქამდე. ატრაქციონებზე ბარათი მოქმედებს კი. ადგილობრივებზე ხომ არ არის ის, რომ ანუ უფასოა სიტყვაზე შემოსვლა? შემოსვლა აქამდე იყო, კი, კი, შემოსვლა ადგილობრივებზე უფასოა. სეზონის დასრულებასთან ერთად პარკში ამ დროისთვის აღარ მუშაობს საცურაო აუზი და ბავშვებისთვის გასართობი ატრაქციონები. თუმცა შემდგომის გრილ დღეებში პარკი კვლავ ვიზიტორების მოლოდინში რჩება.